Obesavam garasno karakolis jesvan sakelos rekonstruksionis metokhe legalishne ძოვის თომის დსს-ი კი არის ფიზიკური მოსაბუნი ქართლის მიგრანტული კოლონიის გარშემოსული ცხოვრება და შესაბამისად საკითხი არის ერთი ეს არის ქალაქოდის მუნიციპალის 2005 ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ ქალაქოდის მუნიციპალის საბოლოო 15 წლის 2015 წლის 25 დეკემბრის ნომერ 29 წლების 25 დადგენილი ცვლილების შეტანის თავობაზე მოხსენებული დაპირებები გარკვეულად ქალაქოდის კარტოფილის გარდა ჩადანება ეს საკითხი და შესაბამისად ხოთ შეიძლება ეს ნიშნი დღესაც გვეძებავს კონკრეტულად ძნარდები მეგობრული ერთმანეთს აბოლიციის პროგრამის ხარჯებში, კერძოდ შემცირდეს შეფასების საფასურის კონკრეტული 2013 სუბსიდირების ხარჯი 451000 ლარი და შესაბამისად გაიზარდოს გრანტების ხარჯი 451000 ლარი და 16 წლის ბიუჯეტში ორგანიზაციული კლოდის დასახელება ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით ფეხბურთის განვითარების ხელშეწყობა. კონკრეტულად ერთი ცვლილება ბიუჯეტში კოლხეთის სამხასთან დაკავშირებით. გრანტებში გადაცანო გრანტით კაიზარდი კოლხეთი ფინანსდებოდა სუბსიდიით და ახალი მუხლი გაჩნდება ფეხბურთის განვითარების ხელშეწყობა. შესაბამისად მასზე ჩვენს მიერ გაიზემა გრანტი. ბატონო მასიკო და შემდეგ ანუ მომავალი წლისთვის არის თუ არა ეს თავობის დაგეგმება რაც არის ახლა ის დაზოდება ითვალისწინებს 2015 წლის ფაქტიური დანახარჯების მიხედვით იგივე ეს მოხდეს არანაირი 2015 წლის დანახარჯზე ხო ასახვა მომავალი წლების ბიუჯეტში მომავალი წლების 2017 წლის ბიუჯეტში ანალოგიურად მოხდეს და ერთი კითხვა კიდე ვის ვალდებულებები რაც გააჩნია ეხლა დღეს ანუ დავალიანება კოლხეთს ამ შემთხვევაში რა ხდება? ვინიღებს ამის პასუხისმგებლობას, თვითმართველობას, გუნდი ან მას ამ აიქს მიყავს ამ ვალით ეს გუნდი თუ ეს ვალი განდაგულება ამას არ ითვალისწინებს და ეს გაითვალისწინებს და ვინაიდან გასული წელს დავალიანება რაც იყო პრაქტიკულად ეს არ ჩართულობს კლუბიდან ეს არის შეფასება და მან სხვა შემოსავლები უნდა შექმნას და იქიდან უნდა დააფინანსოს ის ვალდებულება რომელიც აღებული ჰქონდა და დავალიანების აღი განმასული იყო მიმდინარე წელს. ჩვენ ვახერხებთ გარკვეულწილად იმ ვალდებულებების დაფარვას, მაგრამ ეხლა უკვე ეს ფონდი პრაქტიკულად ვერ განახორციელებს გასული წლის დავალიანების დაფარვას. აქ არის 215000 ლარზეა საუბარი, რომელიც ამჟამად კოლხეთს აქვს დავალიანება. აი ესე იგი წინა წლებიდან მოყოლებული და აი ის თანხა 600000 რუსვანდი ჩვენ მაშინაც იყო ანუ იმაზე კითხვა რომ არ ეყოფოდა ეს პირველ წელს ეყოფოდა ხო ანუ მაისამდე საავადო მე როგორ მოხდება 600000-ში ისიც იყო გათვალისწინებული ეს ვალდებულება ჩვენ ჩაუსვით ეს დიახ სეზონი დასრულდებოდა ამით მაგრამ როდესაც დაიწყებოდა ინგლისი თუ აგვისტოს თუ ეს უკვე მეორე წრე ბიუჯეტი არ ექნებოდა გუნდი ერთი კითხვა მიჩნდება კიდე შეიძლება აი კოლხეთს ეხა რა შემოსავლებიც ექნება ანუ კლუბს რაც ექნება რაც ქონდა ის შემოსავლებით ისა კლუბს დარჩება ანუ თვითმართველობაში რაღაც იყო რომ იქ ანზა იყო ის განვითარების ფონდი რას მისცემენ უკვე კოლხეთს აჰა ჩვენ ახლა მაგალითად ქონებას არ ვცემთ ამ შემთხვევაში შეიძლება არა ხო და არც იცით ხო როგორ ფეხბურთის ჩვენ აი ეს IP რაც იქნება სახელმწიფო რასაც ქნის არის თუ არა იმის იმას პროგრამაში ანუ ის რომ აი სკოლა ბაზები რო ბაზები თავების დადგენილება ითვალისწინებს არა მარტო კლუბებს არამედ სკოლების გადაცემას და შეიძლება გაგვითავისუფდეს მეთქი მე ამას ვიძახი რომ ის გაგვითავისუფდეს რა როგორ დავითვალისწინებს ანუ ისე და ისიც ისო არ დაგვიწო ამიტომ ვინაიდან განცხადება რაც აგდებს ანუ მაგლესინაში დავიწყე კლუბი რომელიც განცხადება გადავიდა ყველაზე დაძუმია აი კომისიამ გამიქრა საკითხი ბატონობა და ფოთ წარმოადგენდა კომისიის გადაწყვეტილება საკითხი და რა სიახლე და შოუ და ეს კონსტიტუციური
ჩიქოთ საკითხი დავაბრუნოთ ფილმში ესე მომხრე. Я помню, ещё раз толкнуть. Не говори, я там это сейчас.